მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ტარო? საით შეიცვლება ყველაფერი? ანუ როგორ შეიცვლება, რა მიმართულებით შეიცვლება თქვენი სიტუაცია, თქვენი მდგომარეობა? ბედნიერების მოლოდინი. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. Და ვნახოთ აბა რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის. თქვენი მდგომარეობა ეხლა, რა მდგომარეობაში იმყოფებით, ნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს გაშლა. ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს მდგომარეობას ეხლა, თქვენი განცდები, თქვენი ფიქრები, თქვენი მიზნები. თქვენი მდგომარეობა ეხლა, ნახოთ, შეხედოთ. თქვენი მდგომარეობა. აქ მოვიდა ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები. თქვენი დარდი ჩანს. თქვენი დარდი რაღაც წარსულის სიყვარულზე. ეს არის დაკავშირებული ცანხრივ სიყვარულთან. ეს არის დაკავშირებული თქვენს ფიქრებთან, თქვენს გულის ტკივილთან, იმ ამაკთან, იმ ენერგიასთან, რა ენერგიაც ჩაგიდვიათ თქვენ აი ამ ურთიერთობაში. ვნახოთ აბა, შევხედოთ ეხლა. როგორ ზოგადად როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო? აქ აჩვენებს ცხრიანის კვერთხები. ეს იყო ძალიან, აი ძალიან დიდი სიყვარული, სადაც იყო დიდი ლტოლვა, დიდი მიზიდულობა, დიდი სიყვარული. მაგრამ რომელიღაცის მხრიდან იყო თავშეკავება, ანუ რა დისტანცია. ბოლომდე არ შემოდიოდა ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში. თითქოს მოსწონდა ეს ყველაფერი, მაგრამ გასერიოზულება უკვე აღარ უნდოდა ამ ურთიერთობის. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თავიდან. თავიდან მისი გრძნობები დაიწყო ასეთნაირად. ორი ინტელექტუალური ადამიანის შეხვედრა. ეს არის მაღალ ინტელექტუალური ურთიერთობა. გრძნობებით დაიწყო ყველაფერი. და ვნახოთ ეხლა მისი გრძნობები, ვნახოთ. ეხლა მისი გრძნობები. აქ მოვიდა ცხრიანის აგური. ეს ადამიანი რაღაცნაირად მარტო გრძნობს თავს და აიცით რა არის, თითქოს დაბნეული ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ენანება ეს ურთიერთობა, ენანება ამ ურთიერთობიდან გასვლა, ენანება მასას თქვენ წარმოიდგინეთ, ენანება ის დაგარგული დრო, ენანება ის მიღებული ბედნიერება, რაც ახსოვს ამ ურთიერთობიდან. მაგრამ არის რაღაცა დამაბრკოლებელი, რაც გიშლით ხელს თქვენ ორივეს, იმისათვის რომ იყოთ ერთად. ამ გზების ძიებაში ხართ თქვენ ორივე. შეიძლება ითქვას, ისიც ამაზე ფიქრობს, თქვენც ამაზე ფიქრობთ, ეძებთ გზებს. რაღაცნაირად მონახოთ საშუალება, მონახოთ გზა, რომ იყოთ ერთად. და ვნახოთ ახლა მდგომარეობა, ესე იგი თქვენი განცდები მაინტერესებს, თქვენი განცდები, როგორ ხედავს თქვენს განცდებს ჯეინ ოსტინის ტარო, როგორ ხედავს თქვენს განცდებს? ბევრს აინტერესებს ეს საკითხი, ხო? ბევრი ზოგის პარტნიორი გადის ურთიერთობიდან, აი გაინტერესებთ თქვენ დროებით არის გასული თუ სამუდამოდ არის გასული. თქვენი განცდები დღეს. აქ ამოვიდა 10-იანის მონეტები. იცით რა, ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა როგორც დაოჯახების წინაპირობა. აბა ვნახოთ მისი წყალქვეშა დინებები, ვნახოთ ამ ურთიერთობის წყალქვეშა დინებები. აქ არის ქალბატონი ამოვიდა, ურთიერთობის ხელის შემშლელი. როგორც ხელის შემშლელი ფაქტორი ამოვიდა ქალბატონი. დაოჯახებული. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს მესამე პირი ამ ურთიერთობაში. ანუ სამკუთხედი შეიკრა უკვე, ისმით? აბა ვნახოთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, აი ამ ქალბატონის მიმართ.
ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ. სასწორი, ვერ გადაუწყვეტია ვერაფერი ამ ქალბატონის მიმართ. თქვენ თუ ის ვერ გადაუწყვეტიათ, ნახეთ, სასწორი ამოვიდა. Да, ესე იგი, როგორ შეიცვლება ყველაფერი, ნახოთ აბა, როგორ შეიცვლება ყველაფერი, საით შეიცვლება ყველაფერი და როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია? როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია, ნახოთ აბა. ხუთიანი სხმლები ამოვიდა. უსიამოვნება ჩანს აქ მესამე პირისგან. მესამე პირისგან ხუთიანი სხმლები, რომელიც შემოიტანს ამ ურთიერთობას რაღაცა ისეთ უსიამოვნო ენერგეტიკას, ენერგიებს. აი ნახეთ, ათიანის ყვავი, ჩხუბი. აი ამ მესამე პირის, ამ ქალბატონის, აი ეს ქალბატონი შემოიტანს თქვენს ურთიერთობაში ჩხუბს, უსიამოვნებას, დიდ უსიამოვნებას შემოიტანს. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ სასურ წარკვეთილებას მიეცემით. Да, сорет, ай ехландели თქვენი მდგომარეობა არის ეს. ზუსტად, აი ეს სასო წაკვეთილება. თქვენ ბედნიერების მოლოდინში ვნახოთ. თქვენ ბედნიერების მოლოდინში, რა შეიძლება გამოვიდეს ამ ურთიერთობიდან? თქვენ ბედნიერების მოლოდინში, როგორ ხედავს ამას და თქვენ ბედნიერების მოლოდინში? ხუთიანის მონეტები. აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ეს არის მოლოდინი ბედნიერების, რომელიც აუცილებლად მოვა. აუცილებლად მომავლიდან თქვენთან, თქვენს პირად ცხოვრებაში მოდის ბედნიერება, რომელიც ათიანის კვერთხები. დიდი ენერგია მოდის თქვენთან. დიდი ბედნიერი ენერგია. რასაც თქვენ ნატრობთ, რაც თქვენ გაკლიათ, რა არის ეს სიყვარული? უზარმაზარი სიყვარული მოგდით. აი ნახეთ, რომანტიკული სიყვარული თქვენ ცხოვრებაში და ბედნიერება. ტუზის გული ამოვიდა. ტუზის გული და ათიანი კვერთხები. და თქვენ ახლო მომავალში როგორ ხედავთ? თქვენთან რა მოდის, აბა ნახოთ. შვიდიანის მონეტები. თქვენთან მოდის ღვთისმადლი. ღვთისმადლი, რომელსაც იმსახურებთ. რაც გეკუთვნით, იმას მიიღებთ. გეკუთვნით სიყვარული, მიიღებთ სიყვარულს. თქვენ გეკუთვნით სიყვარული და მიიღებთ სიყვარულს. დიახ. აბა ნახოთ. ნახოთ, როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ სამყარო თქვენ სხვა პიროვნებასთან. ოდი დავანებოთ ამას თავი და სხვა პიროვნებასთან როგორ ხედავთ. იმიტომ რომ როგორც ჩანს ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში მესამე პიროვნება ჩართული. სხვა პიროვნება და ამოვიდა ათიანის მონეტები. სხვა პიროვნება, როგორც გამოჩნდა თქვენი მეორე ნახევარი, როგორც გამოჩნდა მასთან დაოჯახება. აი ესეთი სხვა პიროვნება. ნახოთ ეს სხვა პიროვნება რას მოიტანს თქვენ ცხოვრებაში. აი ეს არის თქვენი იმედი, ვალეტის გული. ეს არის თქვენი იმედი, რომელზედაც ამყარებთ თქვენს ბედნიერებას, თქვენ სამომავლო მიზნებს. ეს არის ბედი სამომავლოდ, რომელიც მოიჩქარის თქვენკენ. მოდით ნახოთ ახლა, შევეკითხოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან. რა მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან. რა მოიჩქარის თქვენკენ მომავლიდან, ნახოთ. რვიანის კვერთხები, ბედნიერება. ეს იქნება ძალიან ისეთი თავბრუ დამხვევი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. აბა თქვენ იცით ახლა, ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან. ბედნიერება, რომელთანაც უნდა იყოთ ყურადღებით. ეს იქნება ერთჯერადი, რომელსაც თქვენ მისცემთ განვითარებას. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული, როგორ გამოიყენებთ აი ამ შანსს, აი ამ პერსპექტივას, რომელიც გეძლევათ თქვენ. როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ შანსს, ნახოთ. როგორ გამოიყენებთ? კაროლის კვერთხები.
თქვენ გეძლევათ რაღაცა თითქოს სამყაროს მიერ სიბრძნე, ენერგია, ხნეობა და გამჭრიახობა, გამჭრიახობა. თქვენ იმდენად დიდი გამოცდილება გაქვთ, რომ თქვენ ამ შანს ხელიდან არ გაუშვებთ. კი ბატონო, აი, რვიანის თასები, არა, შვიდიანის თასები. თქვენ ამ შანს ხელიდან არ გაუშვებთ და შეიძლება ითქვას შამპანურით სავსე ფიალასაც შესვავთ, გამარჯვების ფიალას. და ნახოთ თქვენი განწყობა ახლო მომავალში როგორი იქნება. აი ამ ფონზე, ამ ფონზე ახლიდან ამოვიღო ჯობია, ავჩეხო კარგად. ამ ფონზე თქვენი განწყობა, თქვენი ბედნიერება. თქვენი განწყობა, თქვენი ბედნიერება როგორი იქნება ამ ფონზე? რვიანის თასები. არ გინდათ წარსულზე ნუ ვარ ფიქრობთ, წარსული რომელიც ძალიან ხშირად გახსენდებათ და ხშირად დაგიტრიალდებათ ხოლმე ეს რაღაც წარსულის აზრები თავში. წარსულს დაანებით, დაიხსენით, დაიხსენით წარსულს, ხო? აი აქ ჩანს ისევ კაროლის მეფე, შვიდიანის კვერთხები, ზეიმი, ბედნიერება, წარმატება. იცით როგორი? აი თავბრუ დამხვევი ბედნიერების ოლოდინში უნდა იყოთ წესით. იმდენად დიდი ბედნიერება მოდის თქვენკენ. და თქვენ გელოდებათ აი ესეთი ამპიროვნებასთან გაცნობა. ეს დაგავიწყებთ ყველაფერს ცუდს, წარსულის ცუდს და შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ესეთი პიროვნება, რომელიც დაგიდგებათ გვერდით, გრძნობებით, სიყვარულით, თანადგომით, ურთიერთგაგებით. არ ვიცი, ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი ბედნიერება ჩანს თქვენს პირად საკითხებში. ანუ ესე იგი ვსაუბრობთ თქვენი მდგომარეობა ეხლა, როგორ შეიცვლება ყველაფერი, ბედნიერების მოლოდინი. და ბოლოს ნახოთ სამყარო რაც გირჩევთ ამ ურთიერთობაში. სამყარო რაც გირჩევთ ამ ურთიერთობაში. რა ბედი მოდის თქვენკენ და როგორ უნდა დახვდეთ? რა ბედი მოდის თქვენკენ და როგორ უნდა დახვდეთ? ამოდის ვალეტის კვერთხები. ვალეტი, ანუ პაჟი მოდის თქვენკენ. ათიანის მონეტები, დაოჯახება, დიდი სიხარული მოდის თქვენკენ. და როგორ დახვდებით თქვენ? ნახოთ ათიანის კვერთხები. ძალიან კარგად, ძალიან კარგად დახვდებით თქვენ, უკვე შემზადებული, კარგად განათლებული აი ამ თქვენი გამოცდილებების საფუძველზე და სამყაროს მიერ გაკვეთილებით განათლებული და დაბრძენებული შეხვდებით აი ამ ბედნიერებას. და როგორ იგრძნობთ თავს თქვენ ამ ბედნიერებაში? ნახოთ ისედ ასევ ამოვიდა ეს პიროვნება თქვენს გვერდით. აი ნახეთ, თქვენს გვერდით ამოდის კაროლის გული. ძალიან, ძალიან კარგი. ესე იგი თქვენი ახლანდელი მდგომარეობა საერთოდ რადიკალურად შეიცვლება მომავალში. მოდით შევადაროთ თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და მომავლის მდგომარეობა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და მომავლის მდგომარეობა. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. ახსოვთ. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. აქ მომავლის მდგომარეობა. აი ეს. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. ბატონო, მიზანში გაქვთ ამოღებული ერთი პიროვნება, ერთი ადამიანი. ნახოთ აბა. გამარჯვების ტოლფასი, რაღაცა დიდი სიხარული, ფორტუნა, ბედის ბორბალი. ბედის ბორბალი, საზეიმო კარტები. მომავლის კარტები.
შვიდიანის კვერთხები და ეხლავე მინიშნებები ჩანს თქვენი სამომავლო ბედნიერების, აი ეს არის ბედნიერების და მიზანში ამოღებული პიროვნება. მიზანში ამოღებული, რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრო, შეიძლება პიროვნება არ იყოს, შეიძლება რაღაცა სიტუაცია იყოს, მოკლედ თქვენ რაც გაქვთ ჩაფიქრებული, ის მომავალში აგისრულდებათ. ეს იყო საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ გაძლევთ შემოკარგებო, რომ ეხლა ვინც მიყურეთ, რომ თქვენზე ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც არის საჯარო. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ ინდივიდუალურად, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. როცა თქვენივე ჩართულობით მოხდება ტაროს გაშლა თქვენ შეკითხვებზე. აი ესეთი ინფორმაცია გადმოგცათ თქვენ ჯეინ ოსტინის ტაროს. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა და თქვენი მომავალი. თქვენი მდგომარეობა ახლა როგორ შეიცვლება ყველაფერი და ბედნიერების მოლოდინი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის ტარო. ნახეთ, ქვევით რა რგანი დაждდა. ჯეინ ოსტინის ტარო გაიშალა თქვენთვის. გამოხატეთ მადლიერება. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ეს ყველაფერი წერია, ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული, მშვიდობა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.